მოგესალმებით, ეს სტუდია ვაშინგტონი ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროექტი. ვაშინგტონიდან ახალ ამბებს საბა გუჯაბიძე გაგაცნობთ. Შეერთებული შტატების სენატორმა, სენატის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის წამყვანმა რესპუბლიკელმა წევრმა ჯიმ რიშმა, საქართველოში ოპოზიციასა და მართულ პარტია ქართულ ოცნებას შორის მიღწეული შეთანხმების შესახებ განცხადება გამოაქვეყნა. სენატორი რიში ამბობს, რომ ორშაბათს პოლიტიკური შეთანხმება წინ გადადგმული მნიშვნელოვანი ნაბიჯია პოლიტიკური კრიზისის გადაჭრის მიმართულებით, რომელმაც ქვეყანა თვეების განმავლობაში მოიცვა. მოხარული ვარ იმის ნახვით, რომ შეთანხმებაში შედის საარჩევნო და სასამართლო რეფორმები, დაპატიმრებული ორი პოლიტიკური ფიგურის საკითხი ის გადაწყვეტა და იმაში დარწმუნება, რომ ოპოზიცია პარლამენტში შევა. ორივე მხარემ გამოიჩინა ლიდერობა და სიმამაცე კომპრომისის მიღწევის ძალისხმევაში, იმისთვის რომ ქვეყნისთვის და ქართველებისთვის სარგებელი მოეტანათ და ამ შეთანხმებას შეუძლია საქართველო ევროატლანტიკურ ტრაექტორიაზე დააბრუნოს. ნათქვამია სენატორ რიშის განცხადებაში. აქვე ამერიკელი სენატორი მადლობას უხდის მედიატორებს. მე ევროკავშირის მადლიერი ვარ ამ მოლაპარაკებების პროცესში წამყვანი როლისთვის და ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს გუნდის დაუღალავი შრომის, რომელსაც ელჩი კელი დეგნანი ხელმძღვანელობს, ამბობს სენატორი. Senator Rish მიაჩნია, რომ შეთანხმების წინმტკიცეს მხარეების მიერ მისი აღსრულება დაანტკიცებს. Კომპრომისის მონახვა პირველი ნაბიჯი იყო, მაგრამ შეთანხმების წინმტკიცის რეალური გამოცდა მის აღსრულებაში იქნება. საქართველოს პოლიტიკურ მარცხაჯულების ეტაპს უნდა გასცდეს და ძლიერი ეკონომიკურად განვითარებული საქართველოს აშენებისკენ იაროს. ამით ქვეყანა ამ მიმართულებით მიდის, მაგრამ შეერთებული შტატები, მათ შორის საქართველოს მეგობრები კონგრესში გააგრძელებენ პროცესის ახლო დაკვირვებას, ამბობს სენატორი რიში. Კონგრესმენები გრეგორი მიქსი და მაიკლ მაკოლი მოითხოვენ ალექსეი ნავალნის სათანადო სამედიცინო დახმარება აღმოუჩინონ კონგრესის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარემ და კომიტეტის მაღალი რანგის წევრმა. პატიმრობაში მყოფი რუსი ოპოზიციონერის ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესების შესახებ ერთობლივი განცხადება გაავრცელეს. ალექსეი ნავალნი ციხეშია იმის გამო, რომ გაბედულად ავლენს ვლადიმირ პუტინის კორუფციას, ეჩქვეშაყენებს პუტინის ავტორიტარულ მმართველობას და ცდილობს რუსეთის კონსტიტუციით მინიჭებული დემოკრატიული უფლებების გამოყენებას. პუტინისთვის, რომელიც ხელისუფლებას კორუფციასა და განსხვავებული აზრის დაუნდობელი ჩახშობის გზით ინარჩუნებს, ნავალნის ქმედებები ეგზისტენციალურ საფრთხეს წარმოადგენს. თავისუფალი სამყარო გვერდზე არ უნდა გადგეს. პუტინი იქნება პასუხისგებელი ნავალნის ჯანმრთელობასა და უსაფრთხოებაზე, ვიდრე ის უკანონო პატიმრობაშია, ნათქვამია სენატორების ერთობლივ განცხადებაში. Ექიმთა ჯგუფი, რომლებიც ალექსეი ნავალნის ჯანმრთელობის მდგომარეობას აკურდებიან, ციხეში კვლავ არ შეუშვეს. ციხის ადმინისტრაცია მათ არაძლევს საშუალებას ოპოზიციის ლიდერის ჯანმრთელობა გამოიკვლიონ. სამკურიანი შიმშილობის ფონზე კი ნავალნის ჯანმრთელობის მდგომარეობა მძიმეა. ანასტასია ვასილევა, ნავალნის პირადი ექიმი და ექიმთა ალიანსის კავშირის ხელმძღვანელი, აცხადებს, რომ დღეს საშელახსრულების დაწესებულებაში რამდენიმე საათიანი მცდელობის მიუხედავად პაციენტის მონახულების საშუალება არ მისცეს. ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი რუსეთში ჯონ სალივანი აცხადებს, რომ კონსულტაციებისთვის ამ კვირაში ვაშინგტონში ბრუნდება. ელჩის ამ განცხადებას წინ უსწრებს ვაშინგტონსა და მოსკოვს შორის მზარდი დაძაბული ურთიერთობა. ფიქრობ, ჩემთვის მნიშვნელოვანია პირდაპირ ვესაუბრო ჩემს ახალ კოლეგებს ვაშინგტონში. ბაიდენის ადმინისტრაციაში რუსეთსა და შეერთებულ შტატებს შორის ორმხრივი ურთიერთობების თაობაზე. ეს განცხადება სალივანის სახელით პრესას ამერიკის საელჩოს პრესდივანმა გააცნო. ამერიკასა და რუსეთ შორის ურთიერთობები განსაკუთრებით მას შემდეგ გართულდა, რაც პრეზიდენტ ჯო ბაიდენმა განაცხადა, რომ რუსეთს დამატებით სანქციებს უწესებდა კიბერთავდასხმის არჩევნებში ჩარევის და ავღანეთში ამერიკელი ჯარისკაცებისთვის საფრთხის შექმნისთვის. პრეზიდენტი შარლ მიშელი საქართველოშია და კვლავ აქტიურადაა ჩართული პოლიტიკოსებს შორის მედიაციის პროცესში. შეთანხმების დოკუმენტი სახელწოდებით „სამომავლო გზა საქართველოსთვის“ მართველ გუნდსა და ოპოზიციის წარმომადგენლებს შორის ხელმოწერილია, თუმცა არა სრული სპექტრის მიერ. შეთანხმების დოკუმენტის თანახმად საქართველოში პოლიტიკური კრიზისი უნდა განიმუხტოს. Politicuri crizisi, da, s-a strus miu ahlauda, da, politicuri chartuloba, cu gahdam gradi. Documente Helmut Eres, satiro de armei și neve, Europoli, sacartolus, armă, matgenlebi. Analogiuri damuki de buleba conde documentan naționalul mudraoba s-a zdreșu adremde, vidre misma ertertma liderma Mihail Saakashulma, ganscha de barga agheta. Mica Melia, unda datovos, sapatimro, o guari damam cirebeli pirobebis, o guari gaugebari giraos, Careșe, unde a dat-o o sise, rogorți, mas surs, imitor, ise, ipopeba, ucanonot,
და იყოფება იქ უდანაშაულოდ. Magra, mașin de crăciz dat oeb, sam pirobeb, sapati bros. Meminda, moucodo național moțraobas, heli mouacerot. Am șetahmeba, simitul am șetahmeba și alis, tavari meore puncti a sebe. Ce mod gomaze? Adgilobriu, martulobis, arcinem tetat, practicul a dai niște referendumi, cartuli oțnebis, se ghivanișulis, heli suplebidan, ce am oșorobis taubas. Vidra este განცხადება გაკეთდებოდა, კრიტიკისა და სიძულვილის ნიშანსოლი კომენტარების ხარცეცხლი დაატყდა თავს სალომე სამანდაშვილს, ნაციონალური მოძრაობის ერთადერთ წარმომადგენელს, ვისი ხელმოწერაც გუშინ დააფიქსირდა დოკუმენტზე. Თუმცა ისეთი ადამიანებიც აღმოჩნდნენ, ვინც მის ამ ნაბიჯს მხარდაჭერა გამოუცხადა. Ანჯელა კარტულეცკა პირდაპირ შეასრულებს ყველა იმ პუნქტს, რომელიც ბატონი მიშელის წინადადებებია, არ მჯერა იმის, რომ ასე ერთი ხელის მოსმით შეიცვლება ქართული ოცნება. Თუმცა ფიქრობ, რომ ქართული საზოგადოება, რომელიც ძალიან ძალიან დაიღალა, რომელიც იმედ დაკარგულია, იმედ გაცრუებულია ნიჰილიზმისკენ არ წასული, იმსახურებს კიდევ ერთ შანსს. Შანსი იმისას, რომ ქვეყანაში დაიძრას პროცესები უკეთესობისკენ. Ეს კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ არ არის გამოსავალი, ეს არ არის გასაღები ამ პრობლემების მოგვარების, მაგრამ ეს არის ზუსტად კარგი სტარტი იმისთვის, რომ დავიწყოთ ქვეყანაში პრობლემების მოგვარება. Შეთანხმების დოკუმენტის არსებობას წინ გადადგმულ ნაბიჯად აფასებენ პოლიტოლოგები. ევროკავშირის ჩართულობით პირველ რიგში და ასევე ამერიკის შეერთებული შტატების ჩართულობით მედიაციას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს საქართველოსთვის და ის რომ საბოლოოდ გარკვეული ჩავარდნების შემდეგ მეტნაკლებად წარმატებით დასრულდა იმ მხრივ, რომ თქვათ, პარტიების უმრავლესობამ ამ ეტაპზე მოაწერა ხელი და იქით მიდის საქმე, რომ თქვათ, თუ ბატონ მელიას განთავისუფლებენ, ნაციონალური მოძრაობა მათ შეიძლება მოაწეროს ხელი. აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა ერთი მხრივ ქვეყნის სტაბილურობისთვის, სტაბილურობის მიღწევისთვის, ასევე საქართველოს ევროპული მომავლისთვის, იმიტომ რომ ამ მოლაპარაკებების ჩავარდნას ექნებოდა ერთმნიშვნელოვნად ძალიან ნეგატიური გავლენა ზოგადად საქართველოს დაახლოებაზე ევროკავშირთან. Და ასევე თვითონ ევროკავშირის განცი მთავარი მედიატორები, რომ თვითონ მათთვისაც ამ პროცესს ქონდა დიდი მნიშვნელობა, იმიტომ რომ ევროკავშირისთვისაც მნიშვნელოვანია, რომ დაამტკიცოს, რომ მათ თქვათ, ესეთ პარტნიორ ქვეყნებში აქვთ ერთგვარი პოლიტიკური გავლენა და შეუძლიათ თქვათ პოლიტიკური გავლენის მოხდენა ეს ქვეყნებზე, როგორც არის საქართველო. Ახლა უკვე დადგა შეთანხმების დოკუმენტში საკითხების დაზუსტებისა და პრაქტიკული გადაწყვეტილებების ასპექტებზე მსჯელობის ეტაპი. Nino Dalakishvili, Amerikis Hma, Tbilisi. Თქვენ უყურებთ სტუდია ვაშინგტონს, ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივ პროექტს. შემოგვერთეთ ჩვენს ვებგვერდზე www.amerikishma.com, ასევე წვეთ ჩვენს Facebook, Instagram და Twitter-ის ოფიციალურ გვერდებს. Მადლობა, რომ გვიყურებთ დროებით.